მრავალფეროვანი საბაკალავრო პროგრამები და შესაბამისად შევეცადეთ, რომ ამ პროგრამების სიმბოლური წარმომადგენლები ვყოლოთ. გუშინ კი ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ილია აბულაძის სახელობის საგამოფენო დარბაზში მეფე გიორგი მეთორმეტის კუთვნილი კარაბადინის ცენტრისთვის გადაცემის მის ცერემონიალი გაიმართა. მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრისტალმა კარაბადინი კერძო მფლობელისგან შეიძინა და ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს გადასცა. კარაბადინი წარმოადგენს რეცეპტების კრებულს, რომელიც მე-18 საუკუნით თარიღდება. კრებულს ასევე თან ახლავს მეფის წარწერა, რისი მეშვეობითაც ვიგებთ, რომ ის მეფის საკუთრება იყო. გადავწყვიტეთ ეს მნიშვნელოვანი ხელნაწერი კერძო მფლობელისაგან შეგვეძინა და გადაგვეცა ეროვნული ხელნაწერთა ცენტრისათვის, ვინაიდან ვთვლით, რომ ის ნამდვილად აქ უნდა ინახებოდეს. ნებისმიერი ნიმუში, რომელიც კი გამოჩნდება, ჩვენთვის არის უაღრესად საინტერესო, იმიტომ რომ ნებისმიერი ხელნაწერი წიგნი შექმნილი არის ერთ ეგზემპლარად და რაც არ უნდა იმეორებდეს იგი სხვა ხელნაწერს ტექსტი მაქვს მხედველობაში, ყოველთვის არის გარკვეული დეტალები, რომელიც მას გამოარჩევს სხვა ეგზემპლარისაგან. ილიაუნის თეატრში დღეს პრემიერა გაიმართება.